რუსეთის ოპოზიციის მიტინგი გაიმართა გორის ცენტრში. ოპოზიციური პარტიების და საზოგადოებრივი მოძრაობების წარმომადგენლები საქართველოს მხარდასაჭერად შეიკრიბნენ. საზოგადოების წინაშე სიტყვით გამოვიდნენ ანდრეი ნეკრასოვი, ოლეგ პამფილოვი და სხვა ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და საზოგადო მოღვაწეები. მანამდე მათ პრესკონფერენციაც გამართეს, რომელზეც კიდევ ერთხელ მოუწოდეს რუსულ ჯარს დატოვოს საქართველოს ტერიტორია. აგვისტოს ომით პუტინის რუსეთმა აჩვენა თავისი რეალური სახე და დაამტკიცა, რომ დემოკრატია ამ ქვეყანაში არ არსებობს, აცხადებენ რუსი პოლიტიკოსები. მიტინგის შემდეგ რუსმა ოპოზიციონერებმა ქართველი ჯარისკაცების მემორიალი გვირგვინით შეანგეს. ხედავ, რომ საქართველომ ამ ომში გაიმარჯვა, ომში, რომელიც ქვეყნის დემოკრატიულ კურსს ხელს შეუშლიდა. ყოველდღურად რუსეთის უფრო მეტი მოქალაქე ხვდება, რომ ზუსტად ის უნდა გააკეთოს, რასაც სააკაშვილი აკეთებს. რაც შეეხება პუტინს, მას ისევე უნდა მოექცე, რასაც ის საქართველოს პრეზიდენტს უპირებდა. იმ საინფორმაციო საშუალებებშიც კი, რომელსაც კრემლი აკონტროლებს, ქართული პოლიციის რეფორმაზე დადებითი შეფასებები.